ჩემი ცხოვრება ხარ, ჩემი სიცოცხლე, ჩემი განმეორებადი, ჩემი ერთადერთი, ჩემი სიცოცხლის ელექსირი. შენი თუ არსებობ, სუნთქავ, ყველაზე მეტად მჭირდები და გაფასებ. შენზე ვგიჟდები, ვაფრენ, მეკეტება, შენი თუ სულდგმულობ. ჩემი ცხოვრების განუყოფელი და განუმეორებელი ნაწილი ხარ, ჩემი ყველაზე დიდი ნაწილი ხარ. ჩემი სიცოცხლის ნაპერწკალი, ჩემი თბილი საყვარელი, განუმეორებელი ანგელოზი, ჩემი გახარება, მიყვარხარ, გულში, სულში, ფილტრში, ნეკნში, გვიძლში, მეყვარები სიბერემდე, სიცოცხლის ბოლო წუთამდე, ბოლო ამოსულქამდე, კუბოში ჩადებამდე, მიწის დაყრამდე, სამუდამოდ იმ ქვეყნადაც კი. უფალს მადლობა იმისთვის, რომ გაგაჩინა, გაარსება, მადლობა, რომ ჩემი ქვია, იმისთვის, რომ თავზე მეტად მიყვარხარ, სიტყვები ამყოფნის იმისთვის, რომ გამოვხატო, როგორ მიყვარხარ, ჩემი ხარ, მარტო ჩემი.